ფოტო რო ვიყიდე, ტინდერი საერთოდ წარშალე ძმაო. მოკლედ ის ვერ მიხვდით გამანდელ ეპიზოდში გამანელებს ვეკითხებით, რომელი მოტო უფრო მოწონთ. ამით გვინდა ვაჩვენოთ ის, რომ სინამდვილეში არაფერში არ არის საჭირო ლიტრიანი მოტო იმისთვის, რომ ადამიანზე მოახდინოთ ის შთაბეჭდილება, რომლის მოლოდინიც თქვენ გაქვთ, რომ თქვენი მოტოთი ან რომელიმე სხვა ტრანსპორტით ადამიანზე უნდა მოხდეს. ნახოთ რას ფიქრობს ხალხი, თქვენ კი აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ ამის მსგავსი ეპიზოდები. წავედით. გამარჯობა. აი აქედან რომელს აირჩევდით, თქვენი ნება რო იყოს? შუას. ოკეი, დიდი მადლობა. უძლიერესი ოპერატორი ვიყავს პირველი ქულა 626. სამიდან რომელი გირჩევნიათ ყველას? შუას. ოკეი, რატო? ოკეი, კაი, დიდი მადლობა. გამარჯობა. English just a little bit. Okay. როცა ლიტრიან მოტოსხედლობ იმიმედით, რომ ყველა შენზე გაგიზდება და გადაირევა, არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ადამიანთა უმრავლესობა საერთოდ ვერც კი არჩევს მოტოებს ერთმანეთისგან. ზამამისად ის კრიტერიუმები, რაც შენთვის მოტოს საგნეტად აქცევს, აგ მაგნიტმა ვინც უნდა მიიწებოს, იმისთვის ეს არაფერს არ იძლევა. 4 ცილინდრი, 2 ტოპსპიდი, ეს ქალთა უდიდესი ნაწილისთვის ზუსტად ისევე ჟღერს, როგორც შენთვის ლიპოსაქცია, ფიშექტომია და ცილინდრი და მსგავსი სისულელეები. იმ განსხვავებით, რომ მათი პროცედურები პრაქტიკაში იძლევა, შედეგზე ზოგჯერ სახეჩხელი მორკვა გჭირდება ხოლმე, რომ გზას უყუროთ და არა მიმავალ ადამიანს ტროტუარზე, რომელსაც მივაშტერდებით ხოლმე ძალიან უცნაურად. აი შენ კი, შენი კრაში არასდროს არ გეტყვის. აუ, რა მაგარი მოტო ყავს. თორქი რამდენი აქვს? რა თქმა უნდა, არის ძალიან საპატრიცემულო ვიწრო, მაგრამ ძალიან ძლიერი წრეკალებისა, რომელსაც ყველაფერი ძალიან კარგად ესმით, აინტერესებს და უყვარს და მოწონთ. საქედან შემოვერთით ამ ვიდეოს, ქუჩაში ვაჩერეთ ხოლმე და ვეკითხებით, რომელ მოტოს აირჩევენ. ჯერ ორი ხმა გვაქვს და ორივე აქვს 626. ძალიან უცნაურია. გამარჯობა. აი ამ სამი მოტოდან ყველაზე მეტად რომელი მოგწონთ და რომელს აირჩევდით? შავი. შავი? შუა. კი ბატონო, მადლობა. ხდება ხო არის? ეს ვიდეო იწერება იმისთვის, რომ მეჩვენებინა ხალხისთვის, რომ არაფერ შუაში სიმძლავრე არ არის და რატომღაც ყველას ურჩევნია ეტყობა ფერი შვება ამას. შუას. შუა. ძალიან დიდი მადლობა. მირალაში. ყველა ტელეფონზე ლაპარაკობს, ჩვენთვის არავის არ ცალი, არა უშავს. პირველს, ამას ხო? პირველს აქედან თუ იქიდან? პირველი ქულა მიიღო 400-მა. არის 4-ით 1 და შენი მოტოციკლეტი სამწუხაროდ ჯერჯერობით. ეს და ეს ერთი და იგივე არ არის? ამ ვიდეოს დაარსი ეგ არის, რომ ადამიანები ზოგადად თუ არჩევენ ამათ ერთმანეთისგან და თქვენ თქვენი გემონებით რო გითხრათ, უბრალოდ რომელი მოგწონთ? სწორი და არასწორი პასუხი არ არსებობს. ბატონო, შავს აირჩევ. შუას აირჩევდით, კი ბატონო. დიდი მადლობა. ერთი ქულა ნინძა 400. ამაზე მოუწესრიგებელი მოტო არის ჩემი. საშინლად გასარეცხი, ერთი კვირის წინანდელი ჩიტები და ბუზები და როგორც ჩამოვიდა ისეთივე დახლეწილი და განადგურებული ფერინგები, პლასმასები. ამას ძალით გამოგლეჯილი პირიდან პასუხი, ერთი ქულა შეგხვდა შენ. ეს კარგ, ეს სუმარცხენა. აი, კი ბატონო, კი ბატონო, დიდი მადლობა. მეორე ქულა. პირველი, კი ბატონო, დიდი მადლობა. ორი ქულა 650 და 400, ხუთი ქულა 626. პირველივე? კი ბატონო. კაი, ვიცა, ერთი ზავი. ესა მსაგადია ესა. კი ბატონო, დიდი მადლობა. პირველი. ვაიმე, გდაწინა უნდა ნინჯა 400. ძალიან დიდი მადლობა. პირველივე? ეს. კარგი, დიდი მადლობა. როგორ ახარ? დაშევი. აი ვიდეოს წერ რა. შენ როგორ ხარ? ოე, კი. ცოტა უკვე ჭრიჭინი დავიწყე, მაგრამ არა უშავს. რა სადამდეს გავკაჩავ დავდებ რა. კარგი დღე, წარმატებული. ნინჯა რო აწერია. სამივე ნინჯა არის. აი დაი ماشي. ისო უძოს მაინც. სუმარცხენა. ეს არის ძალიან სპორტული. არა, ფერები არ მომწონს. გასაგებია. გასაგებია. კარგი, დიდი მადლობა. სუიკი და სპირო, დიდი მადლობა. კარგად. აი, ამ მოტოებიდან რომელი მოგწონთ ყველაზე მეტად? თითო ხმა გაქვთ ყველას, უბრალოდ რო გითხრათ და ეგ არის უმეტი, არაფერი არ მოგასწენთ. აბა, პირველი. პირველი, ესე იგი, ერთი თქვენ? პირველი მე. თქვენს პირველი. თქვენ? პირველი. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი, ნელ-ნელა ემსგავსება ეს ვიდეო იმას, რითაც დავიწყეთ მისი გადაღება. უკვე აზრი არის. ეხლა უკვე დაემსგავსა მართლა იმას. ხოლო. ხოლო.
მადლობა. ოკეი, მადლობა. ამ ქალაქში ყველა სადღაც ძალიან ეჩქარებოდა. მგონი ეკონომიკა დუღს და ჩვენ ვერ ხდებით. მეგობრებო, ლიტრიანი კი არ იყიდოთ, ნინჯა 400 იყიდეთ, კარგად გარეცხეთ უბრალოდ და ეგ არის, მეტი არაფერი არ უნდა. ან კარგდომარეობა შეხოთ და შეიძლება გიგა ძალიან დიდი მადლობა ეს ის ნინჯა, რომელიც გადავიღე ადრე, ალბათ 1-2 წელია გასული განხილვის მერე. წვიმს თუ რა არის ეს? შუა, კი ბატონო, თქვენ? და მერე ძალიან სწრაფად გადავიდეთ და პირიქით მამაკაცებს გკითხოთ, ეგეც ძალიან საინტერესო არის, რა სიტყვიან. გამარჯობა. აი ამ მოტოებინა რომელი მოგწონთ ყველაზე მეტად? ერთი ხმა გაქვთ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უნდა აირჩიოთ. რომელი? პირველივე? ძალიან დიდი მადლობა. სუ პირველი? რითი აირჩიეთ? ორივეს ხო? ორივეს პირველი? პირველი. ის თქვენ ეს? ой, чаба თავი და რატო ირჩევდა ყველა ჩემსას? აი, აქედან რომელი მოგწონთ ყველაზე მეტად? შუა, თქვენ? თქვენ შუა, დავწოთ ხო მე კი. პირველი? თქვენ? მე აი. შუა, კი ბატონო. ლაშა 120-650. ბოლო ადგილზე, რა თქმა უნდა, 1 2 3 4 5 ხმით. აი ამ მოტოზეა საუბარი. ჩემ მოტოს აქვს 9 ხმა და ნინჯა 418 ხმა. სუ მარცხენა, თქვენ პირველი ხო? ნინჯა 400 დარჩა 1 ხმა, როცამდე იყოს პირველი? ეს. სუ მარცხენა. დიდი მადლობა. აი გვიდრო ყველა ამბობს რომ ეჩქარება. აი რა. გამოკითხა. გაგიზდორ და? აი მართალია. აი მართალია, რატო ხალხს რატო ერიდება კამერაში გამოჩენა? ცოტა უნამუსობაა ჩემი მხრიდან მაგის გამო, მაგრამ მაინც. რომელი მოგწონთ ყველაზე მეტად? თითო ხმა გაქვთ. ნებისმიერი აირჩიეთ სწორი და არასწორი პასუხი არ არსებობს თქვენი გემოვნებით. აქ ერთია განსხვავებული. შავია განსხვავებული და ასე ერთი დაგივია? პირველი გინდა თქვენ? თქვენ? შუა. ოკეი. ძალიან დიდი მადლობა. სანამ გაჩვენებდეთ პასუხებს, ეს ვინც იცით რა არის, დაწერეთ კომენტარებში, ან შემდეგ, ან იმის შემდეგ ვიდეოში გეტყვით. ყველაფერს ძალიან მაგარი სიახლეები არის. თქვენი აზრი მაინტერესებს, ვინც იცით რა არის აი ეს. ვიცი რომ ყველა ხვდებით, რომ ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში ბრელოკი არის, მაგრამ თუ ქონიათ შეხება აი ასეთ ამის მსგავს რამესთან, რისთვის გამოიყენება, რა მასალა, რატომ არის და ასე შემდეგ. და ასევე რა თქმა უნდა, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დატოვეთ ერთი კომენტარი და თუ მოგწონთ, რასაც ვაკეთებ ყოველდღიურად, იმიტომ რომ ეს ყოველდღიური მოტო ვიდეო ბლოგია, დალაიქეთ ვიდეო. შეიძლება თქვენთვის ერთი კლიკი და ერთი წამია, ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ძალიან მეხმარება ამ არხის კიდევ უფრო გაზრდაში. 20 ხმა პირველმა მოაგროვა, ნინჯა 400 ხმა 10 ხმით. მეორე ადგილზე გავიდა ჩემი 636 და 1 2 3 4 5 6 7 ხმით 650. არა დიდი სხვაობა ჩემს და შენ შორის. მოდი ამ ერთ წავშლი ძალიანი ფურცლიდან. და ყველაზე სტრაფი რომელი არის თქვენი აზრით? ლოგიკურად წინ ძრავის მოცულობით ეს გამოვიდა ყველაზე. 650 გამოდის ყველაზე სტრაფი. კი ბატონო. ძრავის მოცულობით. აჰა, მადლობა. მადლობთ. ორივე პირველი, დიდი მადლობა. არა, გემოვნებით ისე ზეპირად რა. არა, აქ სწორი და არასწორი პასუხი. შავს. მადლობა. First one? Yeah. Okay. So, can you tell me why? The reason behind that? I don't know. Looks better. Okay. Okay, thank you very much. Have a good day. Ninja 400 ლიდერობს ისევ. ერთი ხმა მიიღო 616-მა, ერთი ნინჯა 400-მა. ძალიან დიდი მადლობა. ამას პირველს დიდი მადლობა. პირველს მადლობა. ამასია ხო ნინჯა? არა, 400-ია. 400-ია ნინჯა. აქედან რომელ მოტოს აჭერდით? პირველს? პირველია, დიდი მადლობა. დავიჩაგრეთ მაგრად მე და შენ ჩვენი საცოდავი მოტოები. აი ამას. პირველი თქვენ? 400, 636, 650. ეს, კარგი? პირველიოს. ძალიან დიდი სხვაობა არის იმაში, რას ირჩევენ ბიჭები და გოგონები. მამაკაცები ძალიან აქტიურად და აგრესიულად შეჩერდნენ ნინჯა 400-ზე, რატომ კაცს? არ ვიცი რატომ. ანუ ჩვენ პატიოსანი ხალხი ვარ, ძმაო, ვინც იძახის რომ არ უნდა იმას, ყოლა არ უღერს და დემოკრატია. დემოკრატია, აბა რა. მე აი ეს აი ეს. სუმარცხენა. კი ბატონო, თქვენ? პირველი. მადლობა. მე მოტავინა რომ მოსაჭერდეთ. კავასაკი ნინჯა 3-ვე. მაშინის ფერი მეტად ყველაზე მეტად ისმის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა გულწრფელობისთვის. მადლობა. რომელ მოტოს აირჩევდით აქედან? English? Russian only. Okay. No English, no Georgian, no motorcycles please. შეიძლება რაღაც გითხოთ? აი იქ. პირველს. თითო ხმა გაქვთ, აი ნებისმიერი მითხარით და გულებს ვაძლევთ. შუას კი ბატონო, თქვენ? მე არის. კი ბატონო, თქვენ?
შუას. ძალიან დიდი მადლობა. აი, თქვენ როგორ გესიამოვნებათ? ერთი შეხედვით ყველაზე მეტად რომელი უფრო მოხდება? შუას. კი ბატონო, მადლობა. დაფიქრებული ხალხი მიყვარს, დაფიქრებული. ხო, დაფიქრებული ხალხი ორი აღმოჩნდა მარტო ამ ქვეყანაში და ორი საცოდავი ხმა გაქვს შენ. შეიძლება რაღაც კითხოთ? შეიძლება რაღაც კითხოთ? სკინი ხო? კი. ნუ მე დავარღვე ბასლაინზე გადავედი. აჰა, აი ბასლაინზე გადასვლა, ამიტომ აღარ უნდა იყოს დარღვევა. კი, მაგაზე გეთანხმები. და მანქანა შედიო და უბანში პეკინზე და ამ ზანახოს ვიყავ ეგრევე შემომიჭრა და დავეჭა. ოკეი, იმედია ახლა ყველაფერი რიგზეა. მოტოციკლეტებიდან რომელი გესიამოვნებოდა? ისი მაგრამ მეოსება, ანუ ნარდო გრეი ძალიან მაგარი ფერია, მაგრამ თუ ხდება. ამიტომ შენს ZX-ს. ძალიან სახალისოა, იცი ესეთ რაღაცა მინდა დავაკეთოთ ხოლმე. შენ ხო გაერთე კარგად. სამი ეკავასაკია, პირველი მაგდა ყველაზე მეტად. კი ბატონო, დიდი მადლობა. ერთი ხმა გაქვს თქვენების მიერ. შავი, დიდი მადლობა. შუა, დიდი მადლობა. ჩვენ ვართ ყველაზე კარგი გამომკი ქუჩის გამოკითხვების ხალხი. ერთ წამიან შეკითხვას სვავთ, ნახევარ წამიანი პასუხი აქვს და 17 კითხვების გარეშე უშვებთ ხალხს, სადაც მიდიოდნენ. არა, მოტოებიდან რომელი მოგწონთ ყველაზე მეტად? მოტოებიდან პირველ. დიდი მადლობა. ბოლო, ოკეი. დაბნა. ლამაზ მართლა რა მაგარია. მადლობა. აი ეს შენი ერთი საცოდავი ხმა გაუქმდა და დაემატა ნინჯა 4-ს. პირველივე მადლობა. If you had to choose one, which one would you take? Different one? All of them are ninjas. It's Kawasaki. Tero, first one. First one. Okay, thank you. Have a good day. სამიო კავასაკია. მაგრამ მაინც მნიშვნელობა არ აქვს. პირველი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, გაიხარეთ, მიღებულია პასუხი. შეგვიძლია თქვენთან ერთად ნახოთ. პირველი 20 ქულაზე ავიდა ნინჯა 400, 10 ქულით მეორე ადგილზე გავიდა ჩემი 636 და 2 ქულით ბოლო ადგილზე გავიდა მამაკაცებში ნინჯა 600. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში გიგას, რომ ნინჯა 400 ყველა ძალიან მოეწონა. თქმა უნდა უდიდესი მადლობა ჩემს უძლიერეს ოპერატორს ლაშას და შემდეგ ძალიან ძალიან დიდი მადლობა კავასაკის ესეთი ულამაზესი მოტოების წარმოებისთვის. და ვიცი რომ სხვა ბრენდები უფრო მეტად მოგწონთ ალბათ ბევრს, მაგრამ მაგ ბრენდებზეც გადავიდეთ ალბათ. არა, ძალიან კაი რაღაცა დასაწყისია. სხვათაშორის ბევრნაირად შეიძლება ესეთი ეპიზოდების გადაღება. აუცილებლად გამოიწერეთ არქივი, არ გამოტოვა შემდეგი ატვირთვები. შევხვდებით ძალიან ძალიან მალე ხვალვე დაახლოებით ამ დროს ისევ ამ არხზე. დროებით.